გამარჯობა, ეთერშია დღის ამბები 6-ზე. მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე. ცოტა ხნის წინ პრემიერმა გახარიამ კომენტარი გააკეთა. ოპოზიციის გარკვეული ნაწილი ოცნებობს, რომ სახელმწიფო ინსტიტუტები ჩამოიშალოს, ამას ვერ მიაღწევენ. არ გადააყოლოთ არჩევნებში დამარცხებას თქვენი მომავალი, ესეც პრემიერის განცხადებაა და ასევე ისაუბრებს ზუგდიდში სპეცოპერაციაზე. პოლიციამ კონკრეტული დავალება მიიღო, რომ წვეთი სისხლი არ დაღვრილიყო და მათ ეს დავალება პირნათლად შეასრულეს. მოდით მოვისმინოთ პრემიერის ვრცელი განცხადებიდან ფრაგმენტი. შინაგან საქმეთა სამინისტრომ და საქართველოს პოლიციამ, ქართულმა პოლიციამ იმ დღეს მიიღო კონკრეტული დავალება. და კონკრეტული დავალება იყო, რომ წვეთი სისხლი არ უნდა დაიღოს და მათ ეს დავალება შეასრულეს პირნათლად. მე კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღვნიშნავ. ეს იყო ის დავალება, რომელიც მათ უნდა შეესრულებინათ და მათ ის შეასრულეს. ხვალ არჩევნები რო დასრულდება და როდესაც ქართული ოცნება დამაჯერებლად გაიმარჯვებს. თქვენი უსაფრთხოება, თქვენი ოჯახის წევრების, ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოება იგივე პოლიციამ უნდა დაიწყოს და დარწმუნებული ვარ, როგორც ჯაჭვიანის შემთხვევაში თქვენ იქნებით პირველი და თქვენი თანამებრძოლები იქნებიან პირველი, რომლებიც დასვავენ შეკითხვას აი ამ პოლიციის დისკრედიტირებული პოლიციის უმოქმედობის გამო. მერწმუნე ეს ტოქსიკური 4-5 დღე გაივლის მალე და ისე არ უნდა მოვიქცეთ, რომ ან ჩვენი საზოგადოება დავაზიანოთ, შეუძლებელია ჯანმრთელ ადამიანს უხაროდეს ის ტრაგედია, რომელიც დატრიალდა ზუგდიდში და შეუძლებელია, როდესაც ხედავ ჩვენი საზოგადოების გარკვეულ ნაწილს, რომელიც უკიდურესად გულგატეხილი ჩანს იმის გამო, რომ სისხლი არ დაიღვარა და დღეს იმას შემდგომ რაც სისხლი არ დაიგვარა, დაჟინებით მოითხოვს, რომ რაც შეიძლება და ამხელს პოლიციას, რომ თურმე პოლიცია არის უმოქმედო და უინარო. ეს ესე არ არის. ამას ჩვენი საზოგადოება სულ მალე დაინახავს და ყველანი წყნარად შვიდად ვიგრძნობთ და მივხვდებით აი ამ აჟიოტაჟის და პანიკის ფასს. ზუსტად არჩევნებიდან მეორე მესამე დღეს. მერწმუნე. სადვარ დავიკავო საქართველოს პრემიერ-მინისტრის პოსტი, თუ იქნება ხალხის და რაც თავარია ღმერთის ნება. რის შემდეგაც მეორე დღეს გავიღვიძებთ სრულიად სხვა საქართველოში, სადაც არ იქნება მშიერი, გაჭირვებული, ხატაკი, უმუშევარი, უიმედო, ქვეყნიდან გაქცევის მსურველი, დაჩაგრული უსამართლობაში მცხოვრები ადამიანი. ვიდრე საპრემიერო ამბიციას დააფიქსირებდა, თვეების განმავლობაში ოპოზიციურ ერთობას საკუთარი პარტიის ეზოში მასპინძლობდა. გაერთიანებულმა ოპოზიციამ იგი მაჟორიტარობის კანდიდატად ნაძალადევის საარჩევნო ოლქში დაასახელა. თელს წინა საარჩევნო პერიოდში კამპანიის წარმოება იმ პოლიტიკოსების გვერდითაც მოუხდა, ვისაც წლების განმავლობაში არც თუ სასიამოვნო ეპითეტებით ამკობდა. პოზიციის შეცვლას კი ასახსნის. დღეს ივანიშვილი უფრო დიდი ბოროტება, ვიდრე სააკაშვილი. საერთო ოპოზიციური ვალდებულებების მიუხედავად, რამდენიმე პოლიტიკოსის მიმართ შალვა ნათელაშვილმა თავის დამოკიდებულებას მაინც არ გადახედა. ასე მაგალითად იგი არ მიესალმა გაერთიანებული ოპოზიციის სიაში კახა ოქრიაშვილის და ცეზარ ჩოჩელის გამოჩენას. პირველ სიცოცხლით მოვაჭრე კრიმინალი, მეორეს კი ყაჩაღი უწოდა. ნათელაშვილის რჩევის ადრესატი იყო მიხეილ სააკაშვილიც. ის ყოფილ პრეზიდენტს ურჩევს თანამდებობებზე ოცნებას თავი დაანებოს. წინააღმდეგ შემთხვევაში არ გამორიცხავს ქართული ოცნება საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ხელისუფლებაში დარჩეს. ამასთან ნათელაშვილი არც იმას გამორიცხავს, რომ მიხეილ სააკაშვილი და ბიძინა ივანიშვილი საკუთარ პარტიებს მიღმა თანამშრომლობდნენ. დღეს ჩვენ უნდა ვებრძოლოთ ოლიგარქ ივანიშვილს და არა ერთმანეთს. თუ მიხეილ სააკაშვილის პრინციპია უჩემოდ ქვაქვაზე არ დარჩენილაო, ამას ძნელად დავიჯერებთ, მაგრამ საქმეები სწორედ მოვლენების ამგვარ განვითარებაზე მეტყველებს. მე უფლებას ვიტოვებ ეჭვი გამოვთქვა, რომ მათ შორის გრძელდება ფარული თანამშრომლობა. მოკლედ ეს არის მთავარი ფრაგმენტები შალვა ნათელაშვილის განცხადებებიდან. ლეიბორისტული პარტიის ლიდერი ჩვენი სტუმარია, მე მას მივესალმებ. ბატონ შალვა, მოგესალმებით. საღამომშვიდობის დიანა, საღამომშვიდობის ძვირფასო მეგობრებო. დიანამ ყველაფერი ილაპარაკა ის, რის თაობაზეც მე ვაპირებდი საუბარს. არა უშავს, ეს იყო მოკლედ და ეხლა ვისაუბროთ უფრო პასუხს, მაგრამ მანამდე მინდა ხაზი გაუსვა პრემიერ გახარიას ჰუმანისტურ განცხადებას იმის თაობაზე, რომ სისხლი არ დაიღვარა ზუგდიდში და ეს იყო სწორედ წარმატებული ოპერაცია. მე ნამდვილად ასევე მოხარული ვარ, რომ სისხლი არ დაიღვარა, მათ შორის არც დამნაშავის, იმიტომ რომ დამნაშავის მოკლა კი არა საჭირო, მისი დაპატიმრება და სასჯელის გარდაულობის პრინციპის ამოქმედებაა მთავარი. იმედი ეს ასე მოხდება, მაგრამ ასე უნდა ეფიქრა
ბატონ პრემიერს გახარიას 20 ივნის ღამეს, როდესაც მან და მისმა უფროსმა ივანიშვილმა ჩვენს საუკეთესო ახალგაზრდობას თვალები დასთხარეს და დათვის საწინააღმდეგო ტყვიები გამოიყენეს. ამიტომ ამ შემთხვევაშიც აი ამ განცხადების პრეცედენტზეც საქმე გვაქვს ორ სახოვან იანუსებთან, რომლებიც ერთს ფიქრობენ, მეორეს ამბობენ, მესამეს გეგმავენ, მეოთხეს აკეთებენ და კიდევ ეშმაკმა უწყის. ამიტომ ეს მთელი ეშმაკიანთა ბრბო უნდა მოვიცილოთ რამდენიმე დღეში და მართლა განათდება საქართველოში, მართლა ჩვენ სხვა ქვეყანაში გავიღვიძებთ თავისუფლები. კი ბატონო, პრემიერმა ასევე თქვა, რომ არჩევნებში დამარცხებას, თქვენს დამარცხებას ოპოზიცია იგულისხმა მედიას მიმართავდა, თქვენი მომავალი არ გადააყოლოთ, მას აქვს განცდა, უმრავლესობის ლიდერები ასე ამბობენ, რომ ეს იქნება მათთვის დამაჯერებელი გამარჯვების არჩევანი. თქვენ აი ეხლაც მოდიხართ რუსთავიდან თუ არ ვცდების, გქონდათ წინასაარჩევნო შეხვედრა. გაქვთ განცდა, რომ ცვლილებების დრო დადგა, რომ ხელისუფლების ცვლილების არჩევნებია? ეხლა შეიძლება ამათ სპეცსამსახურები ატყუებენ, იმიტომ რომ სიმართლე არ უყვარს ოლიგარქს და მის გარემოცვას და ნუ ის სპეცსამსახურებშიც ეხლა თავს უფრთხილებიან და აღარ ეუბნებიან რეალურ ამბავს, რომ 10 კაციდან 11 აგინებთ ამას. და 10 კაციდან 11 ოცნებობს, რომ ესენი მოიცნო. შეიძლება 10 თქვენი ამომრჩევლიდან 12 აგინებს, მაგრამ არა, ჩვენი ამომრჩეველი არაფერ შუაშია. ძალიან ოპოზიციურად არის ამომრჩეველი განწყობილი. ამის ხმის მომცემი არ გვინახავს არავინ. აი იმ დღეს პარკში ვიყავით ერთ-ერთ პარკში და გამოჩნდნენ ახალგაზრდები არიგებდნენ ბუკლეტებს ამ ქართული ოცნების. ძალიან ლამაზი გოგობიჭები. და იქ ჩაილაპარაკეს, ნუ ჩემ აქტივმა გაიგონა, რომ ახლა ეს ბუკლეტები დავარიგოთ და ხმას შალვას მივცემთ ვაგერო. ასეთი განწყობაა თვითონ ქართულ ოცნებაში, რომლის წევრები და აქტივისტები ჩვენი ნაწილნი არიან, ჩვენი შვილებია, ჩვენი სისხლი და ხორცია და მათზე თანაბრად მოქმედებს ამ ხელისუფლების გამძარცველი მსახურელი ხელი, ამ ხელისუფლების დანაშაულებრივი პოლიტიკა, მათ მომავალზე, მათ შვილებზე. ანუ უნიკალური შემთხვევაა საქართველოს ისტორიაში, რომ ჩვენ პარტიული არჩევანი კი არა გვაქვს. ახლა ის პარტია კარგი, ეს პარტია ცუდი, ყველა პარტიას აქვს თავისი შუქჭირდილები, რა თქმა უნდა. ამისგან დაზღვეული არავინ არ ვართ, მაგრამ დღეს არჩევანია საქართველოსა და საოკუპაციო პოლიტიკურ სტრუქტურას შორის. ჩვენ საქმე გვაქვს პუტინის საოკუპაციო კომიტეტთან, აი რო შეიქმნა 21 წელში რევკომი, ბორჩალოს რევკომი, აგერ იქ რასაც მე მოხვა რუსეთის ჯარების ოფიციალური შემოსვლა, აი ეს რევკომია პუტინისგან დანიშნული, რომელსაც ფეხებზე ჰკიდია საქართველოს განსხვავებით თქვა იმ რევკომებმა რაღაცები ააშენეს, მე რომ დაიპყრეს საქართველოს, გააკეთეს, დაამშვენეს, წარმოება დააყენეს ფეხზე. აბა ეხლა რუსთავში ვიყავი და რუსთავის მეტალურგიული ქარხანა, იცით საიდან არის ჩამოტანილი? ხო, სტალინმა ჩამოიდონა გერმანიიდან. გერმანიას რო დააკისრეს რეპრესალიები და რესტიტუციები, მთელი ქარხანა მოხსნეს და დადგეს რუსთავში. ის როსტომ ხანიც რო იყო წავარდნილი ირანისტი და იქიდან დანიშნული ვალი ისფაჰანიდან ააშენა, აგერ ხიდი ააშენა, წითელი ხიდი, აგერ სასახლე ააშენა. ამათ ყველაფერი დაანგრიეს. ყველაფერი, ანუ ასეთი დამხმარებული ხართ, რომ გამარჯვების ის არის გადაიწევს ოპოზიციას. ანუ აძლევ ხმას ივანიშვილს, ირჩევ პუტინს, ირჩევ ოკუპაციას, ირჩევ ბორდერიზაციას, ირჩევ გაღატაკებას. ირჩევ ოლიგარქიის დიქტატურას, აძლევ ხმას ოპოზიციას რას ირჩევ? იმიტომ რომ არის თუ არა მრავალფეროვანი და ასეთ შემთხვევაში წითელი ხაზები აქვს ყველა ლიდერს, ოპოზიციურს სხვადასხვა ტიპის კონფიგურაციებთან დაკავშირებით. როგორ მომავალს ხედავთ? კი ბატონო, აძლევ ხმას ოპოზიციას, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ნიშნავს იმას, რომ ხმას აძლევს საქართველოს მომავალს, მრავალპარტიულ მთავრობას, კოალიციურ სისტემას, სადაც პოლიტიკური პარტიები ვერავინ ვერ ჩაიგდებს ძალაუფლებას ერთპარტიულად და ერთპიროვნულად. ისინი იძულებული იქნებიან აკონტროლონ ერთურთი, ამხილონ ერთმანეთი და არ მიიყვანონ საქმე ისეთ ჭაობამდე, რომლის ამოშრობა მერე მთელი ეროვნული რესურსის ჩართვა ზოგჯერ რომ არ ყოფნის. ამიტომ კატასტროფამდე უკვე აღარ მივა საქმე, როცა მრავალპარტიული კოალიცია იქნება. რა ტიპის კოალიციას ხედავთ, ბატონ შალვა? იმიტომ რომ ყველა კვლევა ცხადყოფს, რომ ოპოზიციაში ლიდერობს ნაციონალური მოძრაობა. ხედავთ ნაციონალური მოძრაობის ირგვლივ შექმნილ კოალიციას? ეს არის 15-17% კაი გაგებით მიშისტები, ღირსეული ხალხი, რომლებმაც პრინციპი და იდეა არ გაცვალეს, განსხვავებით აი აქ რო გამოდიან ჩოჩელები და ცუდი გაგებაც აქვს ოქრიაშვილებით. კაი გაგებით რომ თქვი. არა, იქიდეური ადამიანები
ადამიანები არიან, რომლებიც ჩვენს პატივისცემას იმსახურებენ და ეხლა რომ მოგზაურობენ პარტიიდან პარტიაში ლიდერთან, ისინი არ არის პატივისცემას არ იმსახურებენ, გონით საკუთარი თავის არ უყვარ და არც სამოყვარობა გააჩინათ. ეხლა ეს ხალხი, რა თქმა უნდა, შევა თავის ლიდერის ერთგული, მაგრამ ჩვენ რო ვთქვათ, რომ აი რაც გამოაცხადა ბატონმა მიხეილმა, რომ ეხლა მარტო ჩამოაყალიბებენ მთავრობას და არავითარი კოალიცია არ მჭირდება, ეს თვითონაც კარგად იცის, რომ მარტო ის კი არა, რომ გაცოცხლდეს არაერთხელ მithქვავს გორგასალი, მირიან მეფე, აღმაშენებელი თამარი, ერეკლე, ქეთევან წამებული ისეთი მოდელია შექმნილი საკონსტიტუციო, რომ ვერავინ მარტო მთავრობას ვეღარ შექმნის, მათ შორის რა თქმა უნდა ბატონი მიხეილ სააკაშვილი. ნაციონალური მოძრაობა ამ მთავრობას ხედავს სააკაშვილის პრემიერობით. ეს არის ზოგიერთისთვის არის წითელი ხაზი გადის მასზე პერსონალურად. თქვენ ხართ იმ პარტიებში, იმიტომ რომ თქვენ იყავით რაღაც ოპოზიციური ერთობის მასპინძელი, თავმომხრელი. პრობლემა არ არის. კი უბრალოდ აი ამ ერთობაზე აქვს სხვადასხვა აზრი. ის ფორმატი ძალიან აქტუალური გახდება არჩევნებამდეც არის აქტუალური და მთელი მსოფლიო ამ ფორმატით იცნობს უკვე ქართულ პოლიტიკურ სპექტრს და შედეგებიც არის ძალიან სოლიდური. ჩვენ დავამსხვრეთ ძველი მმართველობის მოდელი, გადავედით ახალ ეპოქაში, რასაც ხშირად რევოლუციები სჭირდება და იმითაც ვერ აღწევენ, ხო? შევცვალეთ საპარლამენტო მმართველობაზე გადავედით, მაჟორიტარიზმი მოუსწრეთ 24-დან უკვე ერთი მაჟორიტარი ძაღლად დარჩება, აი სანთლით რო ეძებო, ამიტომ ეს ყველაფერი ერთიანობამ გამოიწვია და განაპირობა და სოფლიო მხარდაჭერას ვაშინგტონის, ბრიუსელის, მოსკოვის, ლონდონის გამოწვეული იყო ერთად რო დავჯექით ამით. იმიტომ რომ ცალ-ცალკე და დაქსაქსულები რო ყოფილიყავით, ივანიშვილი იქნებოდა კიდევ მრავალი ათეული წელი და ბოლოს მემკვიდრეობით გადაცემდა თავის ოლიგარქიას ძალაუფლებას. ნათელაშვილის ფანჩატურიო ეს ასე მოიხსენიება ეს ერთობა. აი ამ შორის ეს ისტორიული ფანჩატურია უკვე ისტორიული ეზოა და ამიტომ ვამაყობ. თქვენი განწყობა, თქვენი როგორც ერთი პოლიტიკური ლიდერის როგორია? პერსონებზე შეთანხმებას ექნება მნიშვნელობა. იმიტომ რომ თქვენ ამბობთ რომ ეს ფანჩატური ბჭყალებში ასე ეს თქვა ასე დავახასიათოთ ეს ოპოზიციური ერთობა თავის როლს კიდევ შეასრულებს და ის იქნება აქტუალური 1 ნოემბერს 2 ნოემბერს ამერიკის დამოუკიდებლობა რით დაიწყო? დიდი ჩაის სმით, ასე ერქვა, როდესაც აი ჩაი ოკეანეში ჩაუყარეს აჯანყებულმა ამერიკელებმა ბრიტანელ კოლონიზატორებს. ოკეანეში, ატლანტიკის ოკეანეში. დიდი გარდაქმნებით საქართველოში ამ ფანჩატური დაიწყო. ამიტომ ამას არა, ჩაის არა. თქვენს ოფისში სხვათა შორის აქტიური ჟურნალისტობის დროს კოკაკოლას გვასმევდით სულ და აი ხო რას ასმევდით თქვენს კოკაკოლასაც მათ შორის. რეკლამა ჩაგვეკლება ირიდი. ამიტომ ეს ასე ვთქვათ ისტორიაში შევა, როგორც დიდი ფანჩატური, გამაერთიანებელი, ახალი მომავლის გამსაზღვრელი და სხვადასხვა, მაგრამ ეხლა ჩვენ კი ბატონო, რაზე შეიძლება ეს ფანჩატური შეთანხმდეს ვისზე? გეტყვით, ამ საინტერესო შეკითხვას აქვს სუბიექტური და ობიექტური მომენტები. სუბიექტური მომენტები გახლავთ ის სააკაშვილთან მიმართებაში. ნუ ივანიშვილის საკითხი მოხსნილია ხო ქართული პოლიტიკიდან, ის უკვე მისი ფარდა უკვე ეშვება. რაც შეეხება მიხეილ სააკაშვილს, მას აქვს პარტია, რა თქმა უნდა, არის ლიდერი ამ პარტიის, დე ფაქტო ლიდერი, ოფიციალური არ არის, იმიტომ რომ მოქალაქე არაა ჩვენი, ეს მოქალაქეობა დაკარგა ოდესის გუბერნატორობის გამო, რა ძალიან სამწუხაროა. მე მაგალითად არც სხვა არ დაკარგავდა საკუთარი ქვეყნის მოქალაქეობას, რომლის პრეზიდენტიც იყო რაღაცა რეგიონის ხელმძღვანელობისათვის. ეს აქვს მას ბავშვობიდან, რომ აუცილებლად თანამდებობაზე უნდა იყოს სადმე. ეს ადამიანური თვისება და ეხლა მე არ ვაქილიკებ და რამე ცუდი გაგებით არ ვამბობ ამას, მაგრამ უნდა განსაზღვრო, რომ შენ ერთს წარმოადგენ, იმ ერთს, რომელმაც 2 ვატით აგირჩია პრეზიდენტად და არც ერთ შემთხვევაში ოლიგარქი პარაშენკოს დანიშნით არ უნდა წახვიდე ოდესის თუ ხერსონის თუ ხარკოვის და კიდე სხვა რაღაცების გუბერნატორად, შენ უნდა დარჩე იმათ რაც ხარ და დამერწმუნეთ რომ ეს უკეთესი იქნებოდა საქართველოსთვის, მისი მომავლისათვის. ასევე ის არ უნდა წასულიყო საქართველოსთან. მე ხა იოლია შორდან საუბარი, მაგრამ მე საკუთარი რო ყოფილიყო მის ადგილზე ასე გავაკეთებდი მეთმენა ფორს, მაგრამ მაინც არ უნდა წასულიყო, უნდა დარჩენილიყო აქ, დაიჭერდნენ, გამოვიდო და გმირი იქედან. ან გამოვიდა გაქცევასავით. მე იქაც იმ პარაშენკოსთან ახლა შევარნაძემ ჩამოიყვანა, ბოლოს მისი დასამხობი გახდა ის შევარნაძე. მე პარაშენკომ ჩაიყვანა მის ეს მოქალაქეობა სტატუსები ამბები და ბოლოს დამხობა არ დამხობაზე წავიდა საქმე და ნუ აერია სიტუაციები. ბოლოს სახურავზე მოდელი აუყვანეს, რომ უსაფრთხოდ ჩამოსულიყო იქიდან. ამიტომ სადაც ვართ, უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენი ერის პრესტიჟი უნდა დავიცვათ, მე თუმეტეს თუ პოლიტიკოსები ვარ და თუ მთლად პრეზიდენტები ვიყავით. ანუ ეს ნუ ადამიანური ცნობილებებია და ეს კიდევ არ ცვლის სიტუაციას, რომ რა თქმა უნდა მისი პარტია მრავალპარტიული კოალიციის ფორმატში იქნება. თქვენ ახლა სააკაშვილს რომ ახასიათებთ, ასევე ახასიათებთ იმ ნიშნითაც, რომ ის მომავალი კოალიციის პირველ პირად არ გამოდგება. გეტყვით. გამოდგომით ახლა მე ჩემი აზრი მაქვს ამაზე და მას მოგახსენებთ. ეხლა მიშას პრობლემა რა არის, მე გეტყვით თქვენ. კონფლიქტურია.
და პოლიტიკოსი გარკვეულ ზღვრამდე კონფლიქტური ვარ მეც. მაგრამ როცა უკვე ხელისუფალი ხარ, იქ შენ კონფლიქტოლოგი კი არ უნდა იყო. კონფლიქტების დამრეგულირებელი უნდა იყო ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ. აი ამ უნარის არ ქონამ არაერთი საბედისწერო განსაცდელი გადაგვატაინა ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ და მისი მმართველობის დროს ეს 20% ტერიტორიებიც დაიკარგა. ამიტომ მე პირადად მას მარტო ამ მომენტის გამო ვერ დაუჭერ მხარს, იმიტომ რომ მას შეუძლია კონფლიქტის გაღვივება, მაგრამ არა დარეგულირება. საზოგადოებას სჭირდება მოფერება, იარების მოშუშება, თან ისეთ ქვეყანას როგორიც საქართველო. თუ და ყველაფერი აჩვენებს, რომ მისი პარტია იქნება ოპოზიციურ ფლანგზე ყველაზე ძლიერი, აი რა რჩებათ? არა აქვს მნიშვნელობა, მაგაზე გეტყვით საპარლამენტო მოდელის თავისებურებებს. ხო, ვიცი, მაგრამ მაინც მაყურებლისთვისაც კიდევ ერთხელ რომ გავმარტოთ. და მეორე მნიშვნელოვანი მომენტი, რის გამოც თვითონ ეს მისეს კარგად ესმის, რომ დაგიმალოთ ახლა ჭუენიგაცია, მისი გაპრემიერება 2036 წლამდე არის სასიკვდილო საფრთხე ჩვენი ქვეყნისათვის. მოგეხსენებათ, პუტინმა მოახდინა უზურპაცია რუსეთში, ოფიციალური წითელი დიქტატორია და 2036 წლამდე ამ იმპერიის მმართველია, აი ახალი ცვლილებებით კონსტიტუციაში. როგორც კი პუტინი დაინახავს აქ სააკაშვილის მეორე მოსვლას, სოციალები ვერ გადაუჭერენ. ანუ ვიდრე პუტინი არის აქ ეშინოდეს უნდა საზოგადოებას, თუ მას სურს სააკაშვილის პირველობა საზოგადოებას არაფერს არ უშინდა, მაგრამ ცხელი ომი გარდაუვალი იქნება. ეხლა თუ მოუგებთ რუსეთის ცხელ ომს, კი ბატონო, ჩვენ კურსი გაგებული ცივ ომზე, ამერიკის სამხედრო ბაზების გახსნა, რუსეთის მხილება, პუტინის მხილება, გაერო საერთაშორისო სასამართლო პოლიტიკური ელიტა ქვეყანაში. არა, შიშით არა, მაგრამ პრაგმატული პოლიტიკის უნდა დაალაგდეს. აბა, დემეტრე თავდადებული რატო წავიდა? არ იცოდე რომ მოკლავდნენ? წავიდა იქ იმასთან რომ შემოსევა ეცილებინა თავიდან და თქვენ გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატი ხართ იქ სადაც ხართ და მათ შორის კარგი გაგებით მიშისტები როგორც თქვენ არა იქ ძალიან სიმპათიური ხალხია თქვა იგივე ნაძალდევის რაიონში თანამშრომლობთ რაზეა საუბარი მე ვთვლი რომ ეს თანამშრომლობა არის დიდი საძირკველი მომავალი კოალიციური ურთიერთობებისათვის მაგრამ ნუ ახლა მიშა შეუძლია იყოს პარტიის დე ფაქტო ლიდერი რა თქმა უნდა მე ეს გასუფთავდება მანამდე საქმეები რაც პალტო იყო ქეჩის პალტო თუ რაღაცა წამლები რაც აღუძრეს ეს საქმეები, მე ეს პუტინის წავა ან წამოვა და მე ხალხი გადაწყვეტს იქნება თუ არა მიშა პრემიერი და პოლიტიკური სპექტრი გადაწყვეტს. კარგი, აბა მაშინ როგორ ხედავთ ოპოზიციას? ეს არა რეალურია ეხლა ტულს ვარ გეტყვით არა. ეხლა რაც შეეხება საპარლამენტო მოდელს. საპარლამენტო მოდელის თავისებურება ისაა რომ შეიძლება პარტიამ ყველაზე მეტი გაიყვანოს დეპუტატი, მაგრამ პრემიერი გახდეს ერთკაციანი პარტიის ლიდერი. იმიტომ რომ სხვა პარტიები ვერ ეგუებიან. ეხლა ჩემზე მეტი გახვეი და ბევრი გაიყვანე, ხო? პრემიერს აღარ მოგცემეს. ეს ადამიანური პოლიტიკური ფსიქიკაა. ამიტომ უარეს გეტყვით, ხშირ შემთხვევაში ერთკაციანი პარტიის ლიდერი გახდება პრემიერი. გარედან მოწვეული პრემიერი, ტექნიკური პრემიერი. პანჩატურიდან კონსენსუსის პრემიერი ვინ შეიძლება იყოს? ეხლა ამის თქმა ძალიან ძნელია და არაეთიკურია ჩემი მხრიდან. ყველა პარტიას ხავს, სხვათა შორის ევროპული საქართველოს გარდა ყველამ დაასახელა და ესეც არის სხვათა შორის უცნაურობა, იმიტომ რომ იბრძოლეთ იმ საარჩევნო სისტემისთვის, რომელიც თავის თავში ერთპიროვნულობას გამორიცხავს და კოალიციის და შეთანხმების მეტ შანსს აჩენს და ამ დროს ყველანი შეხვედით პრემიერობის კანდიდატებით ამ ბრძოლაში. აი ამაშია საქმე, რომ პოლიტიკაში სიჩქარე და ცანცარი ცუდი რამეა. ეს ახლა სიჩქარე მეც მემართება და მართია. თქვენ უბრალოდ ხვებს აყევით ამ შემთხვევაში? არა, არ ავყევი, მაგრამ აი სააკაშვილს რო არ დაესახელებინა თავი პრემიერად, მე პირადად არ დავასახელებდი და ბევრი სხვაც არ დაასახელებდა. არ იყო აქ საჭირო სიჩქარე. ეხლა როცა იმან დაასახელა პრემიერად, ამორჩევის მობილიზაცია საჭირო. ჩვენ ამორჩეული ამბობს რომ ვაიმე ეს არის ხო არ გაყიდა პრემიერობა ხო გასვოთ რა ეს მომბრალებდნენ 1000 ისტორია ანუ საკრებულო რომ იყიდა 800,000 2 მილიონად 3 მილიონად ნუ მოკლედ ეს არ უნდა გაეკეთებინა მიშას აქაც სიჩქარე ჩემი აზრით მაგრამ ნუ ეხლა ესეთ სიჩქარე რომ შეიძლება გაუგო პოლიტიკოსს ნუ ყველა პოლიტიკოსი ცდილობს თავისთავად დაასახელოს მაღალ პოსტებზე მაშინ ასე ვთქვათ რომ თქვენ არ ჩამორჩით არა არ ჩამორჩენაზე რა პოლიტიკური ტექნოლოგია ამას არ გააკეთებთ კარგავს სეგმენტს ამ მომრჩევლის და ეხლა რა თქმა უნდა ამას ვინ დაუშვებს მაინც მინდა დაუბრუნდე არის ამ პანჩატურში კონსენსუსის პრემიერი პანჩატური თვითონ კონსენსუსის სასახლეა შეიძლება ითქვას აი ეს პანჩატური ამიტომ შესაძლებელია შეთანხმდეს უკვე დასახელებულები
მე ახლა მიშაზე ჩემი აზრით გითხარით ეს არ არის არანაირი პირადი რაღაცა ძველი ისტორიების გამო ობიექტური რეალობა შეიძლება შეთანხმდნენ იქ დასახლებულებზე რომელიმეზე ახლა ჩემზე თუ შეთანხმდებიან მე გარანტიას ვიძლევ რომ კოალიციური მთავრობა იქნება საქართველოს რეალური მომავალი ფეხზე დადგომა გაბრწყინება და გამთლიანება სხვაებიც ალბათ უკეთეს დაპირებას მოგწევენ თუ ამაზე ვერ შეთანხმდით მაშინ ვიფიქრებ თქვათ ნეიტრალურ ფიგურაზე რომელსაც ესმის ეკონომიკა ესმის თქვათ საბანკო სექტორი ესმის რეფორმების არცი და დანიშნულება და ჩვენ პოლიტიკურ მხარდაჭერას და კონტროლს გავუწევთ. იტალიაში ძალიან ხშირად იწვევენ ტექნიკურ პრემიერებს და სხვათა შორის იტალიის არც ერთი მოქმედი პარტიიდან არა. არც ერთიდან, ხო, ეს მთლიანად აბალანსებს სიტუაციას და ეს უჩემოთ ვინ იმღერეთას, რაც განსაკუთრებით საქართველოში აქტუალური აცხრობს და სტაბილურობისაგან მიყავს ქვეყანა. ამიტომ მე ჩემი მხრიდან შემიძლია ვთქვა, რომ არაფერზე არ ვარ შეფიცული, ახლა პრემიერა თუ არ ამირჩიეს, ნამდვილად თავს არ მოიკლავდა, არც არავის მოკლავდა, არც გავიბუთები, ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური პროცესი, ჩვენ გადავედით განვითარების ახალ ფაზაში, როცა ყველა პარტია თანაბრად აგებს პასუხს ქვეყნის განვითარებაზე, ვერცად ვერ დაიმალება და კოალიციის სუბიექტი იქნება. ეს არის აქ თავად არა ის პრემიერი ვინ იქნება. კი ბატონო, შევხედოთ მოდით მოცემულობას. არის ოპოზიციის მხარეს არის თქვათ მეტობა. და აი ამ ოპოზიციურ ფლანგზე ყველაზე მეტი აქვს ნაციონალურ მოძრაობას და მისთვის გასაგებია ვიცი არაფერს არ ნიშნავს კარგად ვიცი მართლაც შეიძლება ერთი კაცი ყავდეს პარლამენტში და ეს იყოს ოქროს გასაღები აი ეს მოდელი არის ერთკაციანი პარტიების ზეიმი კი ბატონო და ბედნიერება საერთოდ სოფლიოს საპარლამენტო პრაქტიკაში ზეიმი და ბედნიერება კი ბატონო მაგრამ მსხვილი პარტიების ტრაგედია იმიტომ რომ ეს სხვილი პარტია რო გადის იქ სხვილად ხო მე შიგნით არის წინააღმდეგობები ჩვენამდენი გავედით და პრემიერი ჩვენი რატო არ არის რატო ემერტაციან ამიტომ ეს ძალიან დელიკატური მოძრაობამ წითელი ხაზი გაავლო სააკაშვილს ეს მათი მხრიდანაც და თქვენი არ თანხმობის ანუ წინააღმდეგობის შემთხვევაშიც ავტომატურად კრიზის და ახალი არჩევნების წინააღმდეგობას არ გაავლებენ ახლა პოლიტიკოსები ვართ ყველა და ვიცით წინასწარ ერთმანეთს ნაბიჯების გამოთვლა თვითონ მიშა არ შექმნის კრიზისს მე დარწმუნებული ვარ იმიტომ რომ მან ძალიან კარგად იცის ის პრობლემები რაც დაკავშირებულია მის გაპრემიერებასთან პირველ რიგში მის ჩამოსვლასთან იმ აღძრული საქმეების გაწმენდასთან ისინი ხონდა გაიწმინდოს ჩააცხრეს ის ბარათები ამოღებული იქნას იმ კარტოტეკებიდან სადაც არის დაგზავნილი შემდგომ მოქალაქეობის დაბრუნებაზე არსებითი საკითხია შვილი არის თან პრეზიდენტი და მის ხელშია ეს სალომე ზურაბიშვილს პირველსავე დღეებში მოუწყობთ იმპიჩმენტს და გადავაყენებთ იმის გამო რომ მისმა გძელმა ტლიკინა ენამ დაგვაკარგია გარეჯი თუნდაც და კიდევ სხვა რაღაცები ასე რომ პრეზიდენტის პოსტიც ვაკანტური გახდება ძალიან მალე ჩემოძურფასო მეგობრებო მოემზადეთ საპრეზიდენტო არჩევნებისათვის და ყოველ შემთხვევაში მე მომხრე დიანა კაი რამეს ვამბობ მნიშვნელობას მე მომხრე ვიქნები რომ აღსდგეს ხალხის მიერ პრეზიდენტის არჩევის პრეროგატივა რომელიც წაართვა ივანიშვილმა და გადაწყვიტა რომ 300 კოლეგიის წევრს თავისი ბანკის მმართველებს არჩევინოს პრეზიდენტი საპარლამენტის მიერ არჩეული პრეზიდენტი ფიქრობთ რომ ოპოზიციის გამარჯვების შემთხვევაში ეს გადაიხადა უნდა აღდგეს პრეზიდენტის არჩევის საჭირო რომელსაც ორი პარლამენტი სჭირდება ამიტომ ეს რთული გზა ყოველ შემთხვევაში შესაძლებელია ჩვენ რეფერენდუმის გზით ვიხელმძღვანელოთ და რეფერენდუმს და ხალხის ნებას შეუძლია შეცვალოს ძირითადი კანონების და კიდევ სხვა არასწორად მიღებული ნორმები ამიტომ ჩვენ უნდა შევემზადოთ იმისთვის რომ პრეზიდენტის არჩევის უფლება დაუბრუნდება მის უდიდებულესობა ქართულ ხალხს. დიახ, სხვას არავის არ შეუძლია. ქართული ლიდერებს ალბათ ეცინებათ, იმიტომ რომ ისინი თავდაჯერებულობას აცხრებენ კომენტარებში მაინც. ქართული ოცნების ლიდერები ჯობია ორი აგური ეჭიროთ თავში, თან ცოტა გაბზარული, იმიტომ რომ ესე იგი ახალი აგური თლად ჩაულეწავს იმ ცარიელ თავებს. რასისულელი ახლა მაგეთ ძალიან კარგად ესმის თავიანთი მდგომარეობა, შიგლოვაა გამოცხადებული, დაშლა დაწყებულია, გარკვეული განცხადებები უკვე გაისმა და მე მადლობელი ვარ იმისა, რომ თქვენ მოგვიწვიეთ დღეს აქ და გაგვიხსენეთ ეთერი, სამწუხაროდ სხვა კოლეგა ტელევიზიებმა ფორმულას და თქვენს გარდა დაგვიკეტეს ეთერები და უკვე გახდნენ რა ქვია ისინი რა ქვია ვარსკვლავები აი ესეთი მტაცებლები როგორც ჩოჩელია ახლა ჩოჩელი აქაც ხშირად გამოდის ჩოჩელი რო გამოდის უნდა კითხოთ აუცილებლად თქვენმა კოლეგებმა რომ ჩემო ბატონო შე როდესაც გამოიქეცი ახალგორიდან ოკუპაციის შემდგომ ხალხი მიატოვე საკუთარი ჭაღი წამოიღე საკუთარი ნაცნობები წამოასხი მე წეროვანში 10 მილიონად სახელმწიფოს მიყიდე ის ადგილი სადაც შენი დევნილები არიან დასახლებული მე 200 მილიონი მოგაგებინა ბიძინა მტენდერები მე რომ
48 მილიონის ფული გაათეთრე, რის გამოც დაგიჭირეს ერთი თვე, სანამ ბიძინას არ მიუტანენ მილიონები, მანამდე არ დაგაბრუნეს იმ ფაბრიკის თუ შოკოლადების დირექტორად, პოლიციას რომ მიხიდა 9 მილიონის ირისები და შოკოლადები, როგორ შეიძლება შეეჭამა პოლიციას ამდენი კამფეტები, ყველას დიაბეტი ექნება, ეს არის ტიპიური ყაჩაღი, ბანჯგვლიანი ყაჩაღი, მე ვიცი სამაგერო და ეს გელაპარაკებით სასამართლო დოკუმენტებითა და პრაქტიკით, ეს არის ბანჯგვლიანი ყაჩაღი და მისი შემოსვლა პარლამენტში თქვენი პარტნიორის ნიშნულობა აქვს. ოლიგარქი, რომელიც სიჩემოა ლეიბორისტების, ნაცების, ოცნების თუ იმის რა ქვია, აგვაკურტ აღორძინების ნიშნულობა აქვს. ოლიგარქი ორიენტირებულია წაგლეჯაზე, მოგებაზე, ბიუჯეტის საკუთარ ბიზნესად გადაცევაზე. ნიშნულობა იმასაც არ აქვს, ლიანა, ეს ოლიგარქი ივანიშვილი იქნება გვარად, ნათელაშვილი იქნება, ღმერთმა დაემპაროს, ჩოჩელი იქნება თუ ოქრიაშვილი იქნება. ოლიგარქის ფსიქიკა, რომ მოიგოს, წაგლიჯოს, წაართვას, დაჩაგრას, შერი დატოვოს, ულუკმაპურო დატოვოს, თვითონ იბატონოს, იბობოქროს, ხდება უცვლელია ყველა ეპოქაში და ყველა ხელისუფლებაში. ამიტომ მათთვის ყველა გზა და კარი უნდა ჩაიკეტოს. მე ურჩევ იგივე ჩემს კოლეგებს ოპოზიციაში, რომ შესთავაზონ დაწეროს განცხადება და წავიდა სიიდან საერთოდ. მაგანაც ოქრიაშვილმაც, იმანაც რა ქვია ნიკოლაიშვილმაც, იმ რაგვარია ხაბულიანმაც, ყველა მოცილდეს პარლამენტში, იმიტომ რომ ისედაც ჩვენ პარლამენტში დავაყენებთ მაგას საკითხს. კონსტიტუციით აკრძალულია ბიზნესის შეთავსება პარლამენტის დეპუტატობასთან. ეს შეწყვეტი საფუძველია სადეპუტატო უფლებამოსილების და არ მოვასვენებ და გავუმწარებ ცხოვრებას და რა თქმა უნდა ეგეთ პარლამენტში აღარ დავუშვებ. იფიქრეთ ნაძალადების ხმებზე. ნაძალადები კი არა, მე საქართველოს მტკივა ნაძალადების თამადობითა და ყველა რაიონის თამადობით და ყველა ოჯახის თამადობით. რა თქმა უნდა, ეხლა დეპუტატობა რომ დონულა მაჟორიტარობა მილიონჯერ გავხდებოდი გაჩუმებით და სიმართლის დამალვით და ვიღაცის გახლასუნებითა და მოლაკუცებით. არ მჭირდება ეგეთი არაფერი, ჯერ ეგეთი ნაძალადებში გავალ და მან ორი აზრი არ არის. მეორეც ისა, ჩვენ უნდა მოვსპოთ ოლიგარქიის კვალი ქართული პოლიტიკიდან. ოლიგარქია უნდა დაბრუნდეს თავის ეკონომიკაში, თავის წარმოებაში, გახსნან სამუშაო ადგილები, გადაიხადოს ბიუჯეტში სამართლიანი გადასახადი, მოგება წაიღოს კი ბატონო, პოლიტიკას არ მიეპოტინოს, ჩვენ უკვე მწარე გამოცდილება მივიღეთ ივანიშვილის შემდეგ, ამიტომ მე მოვუწოდებ ყველას ვისთანაც მე რა ვერ ჩავწერდი ეგეთ ოლიგარქებს სიაში გამსვლაში და მოიტანდნენ 1-10 მილიონს. გვაწყენდა ეგ ამბავი და უფრო უკეთეს საარჩევნო კამპანიას არ ჩავატარებ. აბა ახლა ისე ჩაწერეს ლამაზი თვალების გამო და დიდი იდეების გამო, რომელიც შეიძლება გაუტოლოთ თომა აქვინელის იდეებს. ჩოჩელი, რომელსაც ჯერ დანაწევრებული მეტყველება არ ჩამოყალიბებია და ხიდან არ ჩამოსულა პრაქტიკულად. მადლობა შალვა ნათელაშვილს, ძალიან დიდი მადლობა ლეიბორისტული პარტიის ლიდერი იყო ჩვენი სტუმარი. უბთქდით ოლიგარქიას, ყველა პარტიას ეხება ეს. მადლობა მას, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. ელენე ხოშტარია და ლევან ხაბეიშვილი იქნებიან ჩვენი სტუმრები. წარმატებით.